ჩავიცოთ პლაშები და პანკრები რაც არის. დაველაპარაკოთ ჩვენ ადამიანებს. ვახაროთ რომ ისინი თავისუფლებიან გადაწყვეტილებისგან. გიგი უგულავ დაიწყო სიარული მეტროთი სამსახურს და თლიანად ამას მიესალმა. მეტროთი ავტობუსით მე მინიცი ყოველთვის იღებს ტელეფონს, ვინც არ უნდა დაურეკოს, ჩვეულებრივ მოქალაქე და სხვა. როგორც არასდროს ყოფილა არის ძლიერი საქართველო. მარტო იმდენი ტურისტი ჩამოვა საქართველოში, რომ თელღვინოს ჩვენ თვითონ დავლეთ ამ ტურისტებთან ერთად. ხეთში შევიდა ძალიან დიდი რაოდენობის ფული. ასობით მილიონი ლარი. გაუყიდავი ყურძენი თველის შედეგად აღარ დარჩა. კახეთში შევიდა ძალიან ბევრი ფული ჩვეულებრივი ადამიანების ოჯახებში. თოს აქვს ის რაც არ აქვს ძალიან ბევრ ქვეყანას რეგიონში. არაკორუმპირებული გამჭვირვალე მოქნილი გარემო საქართველოში არის ისეთივე მარტივი შენებლობის დაწყება როგორც ჰონკონგში, რომელიც შედის ლიბერალური ეკონომიკების პირველ ხუთეულში. პოლიციაში შენდება უფრო მეტი გზა ვიდრე როდესმე რომელიმე პერიოდში მათ შორის საბჭოთა ეგრეთ წოდებული აღშენებლობის პერიოდში აშენებულა როდესმე ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ მელებს და გამგებლებს ჩვენი ჩარევის გარეშე. 500,000-ზე მეტი მშობელი მივიდა ერთჩვენიერ კვირას ყოველგვარი ზედმეტი რეკლამირების გარეშე და თვითონ აირჩია თავის შვილების დასყოლო საბჭოებს. ჩვენი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი იქნება 6 მილიარდ დოლარზე მეტი. შეიძლება კიდევ უფრო მეტი. შეიძლება 7 მილიარდ დოლარზე მეტი. ხოლო თლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 2,000 დოლარამდე გაიზრდება. ეს რაღაცა აღმოფხვერის. საბჭოთა ტრადიცია რომ ყველა ჩვენება მოიპოვებოდა ცემით, იარაღის და ნარკოტიკების ჩაგდებით. თავარი ცვლილება არის ის, რომ საქართველოს პირველად ყავს პოლიცია, რომელიც რეალურად დგას ხალხის სამსახურში. მოვანი ტოლერანტულობა წვიმანი დანაშაულის მიმართ. არანაირი პირობის საჭირო. ყველა ციხეში. გამაგარი პრეზიდენტი ყავს, ყველა ვიცნობთ, ჩვენ ერთად დავამტკიცეთ, რომ შეუძლებელი არაფერი. ეს არის ჩვენი თავარი წარმატების ხალხი. დიდი მადლობა მინდა მოგგითხრათ ასეთი დიდი წარმატებებისთვის. ხეთში შევიდა ძალიან დიდი რაოდენობის ფული. ასობით მილიონი ლარი. გაუყიდავი ყურძენი თველის შედეგად აღარ დარჩა. კახეთში შევიდა ძალიან ბევრი ფული ჩვეულებრივი ადამიანების ოჯახებში.